ვაგრძელებთ ჩვენს ძალიან აქტიურ კამპანიას დევნილებთან შეხვედრებს. განსაკუთრებით მიხარია, რომ ჩვენი დევნილები ძალიან აქტიურობენ ჩვენ შეხვედრებზე და მადლობებით, ესე ვთქვათ, გამოირჩევა მათი ურთიერთობა და მჯერა, რომ აი ესეთი დამოკიდებულები ჩვენ კიდევ უფრო მეტი მოტივაცია და შესაძლებლობა გვექნება, რომ ვიზრუნოთ დევნილთა პრობლემებზე და მოვაგვაროთ ყველა ის კრიტიკული საკითხი, რომელიც მათ წინაშე დგას. ეს არის სახურავების საკითხი, ეს არის ინფრასტრუქტურული საკითხი თუ სხვა კრიტიკული პრობლემები, რომლებზეც პერმანენტულად მუშაობ და რა თქმა უნდა არ გავჩერდებით, სანამ არ ამოვწურავთ ამ კრიტიკულ და აუცილებელ საკითხებს. საუბრობთ სხვადასხვა თემებზე, იმ გეგმებზე და ასევე იმ განხორციელებულ პროექტებზე, რომელიც ჩვენი გუნდის მხრიდან იქნა განხორციელებული ჩვენს ქალაქში, ჩვენს ქვეყანაში. დღეს აფხაზეთის მთავრობასთან ერთად გვქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა. ვისაუბრეთ როგორც მიმდინარე პროექტებზე, ასევე იმ საჭიროებებზე, რომელსაც როგორც აფხაზეთის მთავრობა, ასევე ქალაქის მუნიციპალიტეტი ერთობლივად გეგმავთ, რომ გადავჭრათ და მოვძებნოთ დაძლევის გზები. მუდმივად იყო უშველებელი პრობლემები და ეხლაც არსებობს, კორპუსი იყო ავარიულ მდგომარეობაში, ერთი მხარე გაკეთდა, გალამაზდა, ბევრი რამე არის გასაკეთებელი, ყველაფერი ერთად არ კეთდება, დრო უნდა. ჩვენ ისეთი კატეგორიის ადამიანები ვცხოვრობთ აქ, რომლებსაც გამოვლილი გვაქვს ომი, გაჭირვება და ვიცით ერთგულების ფასით.